თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში დაბა ბაკურიანში სამთო მომზადების კურსი მიმდინარეობს. სწავლებაში სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის პირადი შემადგენლობა მონაწილეობს. კურსის დასრულების შემდეგ კი მსმენელები თხილამურებით გადაადგილებას შეძლებენ და აეუფლებიან ზამთრის პირობებში სამაშველო თუ ოპერატიული სამუშაოების გატარების ტექნიკას. მიმდინარეობს სწავლება დაბა ბაკურიანში შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის პირად შემადგენლობასთან. რომელსაც სწავლება უტარდებათ მაღალ მთაში გადაადგილება თხილამურების საშუალებით და ასევე რაკეტების საშუალებით. ისინი სწავლობენ თუ როგორ უნდა დაეშვან მთიან რელიეფზე, სწავლობენ თხილამურებით დაშვების ტექნიკას, ცივ პირობებში, ამ ცივი ამინდის პირობებში ღამის თევის თავშესაფრის მოწყობას. საჩხერის სამთო მომზადების ინსტრუქტორები სამი კვირის განმავლობაში შეგვასწავლიან თუ როგორ გადავადგილდეთ ზვავსაშილის ადგილებში და რთულ კლიმატურ პირობებში როგორ მოიქცეთ, როგორ აღმოვაჩინოთ დაშავებული და როგორ გავაკეთოთ მისი ევაკუაცია. აქ მიღებული ცოდნა სამომავლოდ გამოგვადგება სამსახურო მოვალეობის უკეთ შესრულებაში. თავდაცვის სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში მიმდინარეობს სამთო სწავლების კურსი, რომელშიც მონაწილეობს ჩვენი პირადი შემადგენლობა. აღნიშნული კურსი ხელშეუწყობს ჩვენი პირადი შემადგენლობის ფუნქციონალურ მოვალეობის უკეთ შესრულებაში. და უცხოეთის ახალი